მოგესალმებით დღეს ძალიან ცუდი დღეა საქართველოს იმერეთის სოფელში დატრიალებული ტრაგედია სულ ახლა ხანს კიდევ ერთი გარდაცვლილი იპოვეს სამი ადამიანი აეროსტატის კატასტროფის დროს დაიღუპა ერთი ჩვენი კოლეგა ჩემთან მომუშავე ახალგაზრდა კაცი სულ პატარა მოვიდა ჩემთან სტაჟიორად იმედში რომ სამუშაობდი და აი ესე ყოველდღე ხედავდი უნიჭიერესი კაცი მიშო უნიჭიერესი უხალასესი უკეთილშობილესი და კიდევ ორი ადამიანი დაიღუპა და სიტყვები უძლურია რომ გამოვხატოთ ჩვენი წუხარება ჩვენ ნიკოს შოუ არ გავახვალ სხვა გადაცემებშიც იქნება სიტუაციის შესაბამისი განწყობა ეს ყველაზე მინიმალური რაც შეგვიძლია ჩვენ გავაკეთოთ და ყველა გარდაცვლილის ოჯახს უსამძიმრებ და აი მინდა თქვენს თქვა ბიჭებო რა რა თქმა უნდა ამას მე დავამატებდი ვაჟა აზარაშვილის გარდაიცვალა მართლა დღეს რაღაც სამწუხაროდ განსაკუთრებით ტრაგიკული დღე არის იმიტომ რომ ნაწილი ჩვენი მოქალაქეებისა ბუნებრივმა სტიქიამ წაგვართვა სამი ადამიანი ავიაკატასტროფას ემსხვერპლადან ვაჟა აზარაშვილი გარდაიცვალა ყველა მათ ოჯახს უსამძიმრებთ და ძალიან რთული არის ასეთ სიტუაციაში სიტყვები გამონახო ადამიანმა მაგრამ სამძიმარს მეტი ალბათ ვერაფერს ვერ გამოვხატავთ და რითაც შეგვიძლია თანადგომა რომ აღუთქვათ ამ ოჯახებს რასაკვირველია იქ ყოველთვის ვიქნებით ჩვენ ვერტები სამძიმარს და ხო რა თქმა უნდა რაღაც უცნაური დღე იყო დღეს განსაკუთრებულად უცნაური და ვიზავთ ამიტომაც უსამძიმრებს შავი დღე ხო ძალიან ვიტყვი აი ესე აეწყო ახლა მისტიკური დღე იყო იმიტომ რომ ეხლა მეგობრებო შეიძლება ვინმე თქვას რომ ეხლა არ არის ამის დრო მაგრამ უბრალოდ არ შემიძლია არ თქვა თელ საქართველოს შეიძლება არ შეუერთდე მთავარი არხის დაგმობაში რა არის ზუსტად მაგის დრო არის ძალიან მაგის დრო არ ვიცი просто ეგეთი ამაზრზენი მე ხა ცოტა დისკუსიას გავშალოთ ამ თემაზე მე ჩემსაც ვიტყვი ეხლა გაუშვეს ექსკლუზიურად ამ სისხლის მწოველებმა და გლეშის ჭამელებმა აი ეს კადრი გაუშვეს რა აჩვენეთ შეიძლება ჩვენ ვიდეოს არ ვაჩვენებთ აი ეს კადრი ხო ნუ არც ხო ბატონო და აი ვოთერმარკების დაადეს რომ მათია რომ აქ ქვევით ჩამოწე ეგ ამშვენ რაოდენობა ვოთერმარკებს ანუ ეს რას ნიშნავს რომ სიკვდილის ექსკლუზივი გვაქვს ჩვენ ანუ რა არის ვოთერმარკი აუხსნათ რომ სხვა რომ ვითომ ამას წაიღებდა ჯერ ვინ წაიღებდა მას ვინ გადააშიარებდა მაგრამ ის გადაშიარებულიც რომ ამათი ნიშნით ყოფილიყო სხვა ჩვენ ძალიან ნიშანდობლივია რა კარგია ანუ აი შინაარსი ვოთერმარკის რა არის რა რომ აი პაპარაც საიდან წამოვიდა ზოგადად ვოთერმარკი რა ანუ პაპარაცულ ფოტოებს ახასიათებდა თავი ფლობელი ვინ არის რომ როდესაც პაპარაც სელებრიტს გადაუღებდა შემთხვევით ფოტო ის გამოცემა რომელიც წარმომადგენელიც იყო ეს პაპარაცი ან ვისაც მიყიდდა თავის ამ ფოტოს ის ვოთერმარკი ედებოდა და შესაბამისად იმ ფოტოს ყველა ნეგატივი რომელიც შეიძლება რომ მოპოვებადი ყოფილიყო მანამდე ბეჭდვით მედიაში და შემდეგ უკვე ინტერნეტში ეს იყო მუდმივად იმ გამოცემის ვოთერმარკით დანიშნული რომ თუ ვინმე ამ ფოტოს გამოიყენებდა რომ პირველწყარო არის ეს და ანუ აი ამ დონის საძაგლობაზე არის საუბარი ჯერო ის რომ ანუ ექსკლუზივად რო აშუქებ რომ მე მაქვს ვიდეო მტკიცებულება როგორ გარდაიცვალნენ ეს ადამიანები რომლებიც არის კონკრეტული ოჯახების კონკრეტული ადამიანების ტრაგედია ქვეყნის ტრაგედია მაგრამ კონკრეტული ადამიანების პირადი ტრაგედია არის და ამას რო შენ ატრიალებ იმიტომ რომ ეს ხო რა არის ანუ engagement-ს მომიმატებს მე ამითი მეტი ნახვადობა მექნება კომენტარი მომუცემა შეარი მექნება მაგრამ ერთ-ერთ ყველაზე მნიშვნელოვანი საკითხი კიდე ის არის არ ვიცი ჯვარი გვწერია ყველას და იქნება ანუ ვიღაცას შეიძლება განსხვავებული აზრი აქვს ამაზე არ ვიცი მაგრამ იქნება მე საერთოდ იმდენად გამანადგუროს ჩემი ოჯახის წევრს ან ჩემი უახლოესი ადამიანის პირდაპირ ეთერში მაშინ რა ქვია ვიდეოში ნახვამ ანუ მისი ბოლო წუთები იქნება საერთოდ არ მინდა რომ მე ეს ვიდეო ამიცოდე არ გინდა რომ სხვა მიცოდეს ეს მეორე რა კიდე ნიშნულოვანი არ ვიცი მე მგონია აქ რაღაცა პერსონალური ეს რო არის ინფორმაცია იმის საჯაროდ ხვევა არის და არა მე იცი რა კომენტარის გაკეთება მინდა ხა მთავარი არხი ალბათ ნუ ამ ესე იგი რაღაცა ტრაგედიების
ტრაგედიების თქვათ მონეტარიზაცია. ხო, მონეტარიზაცია. ლეშის ჭამელობა ქვია ამას ქართულად. ხო, აი მაგ სიტყვის გამოყენება თითქოს არ მინდოდა, ხო, ლეშის ჭამელობა. ლეშის ჭამელობა სვალობა რა. ტრაგედიების ტირაჟირებით ეს არხი ყოველთვის ახდენდა, ნუ რაღაცა თავის აქტუალიზაციას. გვახსოვს ჩვენ, ხო? იყო შაქარაშვილის ამბავი იყო. კი ბატონო. მაგრამ მე რას ვამბობ, შაქარაშვილის ამბავი კიდე გოგონას ამბავი რომ მოყვა რომელმაც თავი მოიკლა. ანუ ეს ამბები მათ ჰქონდათ გამოყენებული სრულიად სხვანაირად რა. მე ემა გოგოხია იყო ხო, რომელიც პანაშვიდებზე ვარდებოდა. ხო, პანაშვიდებზე შეგოდნენ. ბავშვი. ეგ ნოდარმელაძე. თავი მოიკლა, არა, ემა გოგოხია. თავი მოიკლა ოჯახმა და მივიდა და შიმშილის გამო მოიკლაო იქ მწუხარება იყო, პანაშვიდი იყო, გლოვა და გაბედა და მივიდა ჭირის უფლებს ბავშვია გარდაცვლილი, ხო? და გამოაგდეს იქიდან გაგიჟდნენ და რა თქმა უნდა. ესე იგი ეს არის ალბათ მედიის ყველაზე ვულგარული, ყველაზე არა ეთიკისგან დაცლილი მედიის, თქვათ, გააზრება. ამაზე მახსენდება ერთი ფილმი Nightcrawler-ი, სადაც ესე იგი ეს ადამიანი, რომელიც დააჯდება იმ არხებს, სასწრაფოს და პოლიციის სიხშირეებს, რათა პირველი მივიდეს ადგილზე და გადაიღოს ეს ყველაფერი. რომ მე მიყიდოს ხოლმე ტელევიზიებს და ბოლოს ეს კაცი იმდენად ბოროტი და იმდენად არაეთიკური ტიპი ხდება, რომ თვითონ დგავს რაღაც ტიპის დანაშაულს, რათა უფრო მაგარი ექსკლუზივი ქონდეს. საბოლოო ჯამში მაქამდე მიდის, ანუ თავარი არხის ერთადერთი თქვა ფუნქცია და ფუნქციური მექანიზმი ეს დარჩება. ახლა მე გეტყვის მედია გამოცდილებაში რაც არის, ხო? რა თქმა უნდა, ყვითელი პრესა არსებობდა და იარსებობს. ესეთი ადამიანები, რომლებიც არას დაგიდევენ მორალურ რაღაცა კრიტერიუმებს, ელემენტარულ ადამიანობას არსებობს. მაგრამ ასეთ არხებს, მაგალითად, რუსეთში იყო Life ესეთი გამოცემა, სადაც ადამიანებს ფულს უხდიდნენ იმაში, რომ კადრები მოგვაწოდეთო, მათ შორის ავტოკატასტროფების და ასე შემდეგ, ხო? მაგრამ ასეთი გამოცემები და ასეთი არხები არდებდნენ თავს მინიმალურ პრესტიჟულობაზე. ანუ ისინი პირდაპირ ამბობდნენ დიახ და ამასთან ერთად მორალზე. არა, არანაირად. ჩვენ ვაკეთებთ ფულს, ჩვენ გვინდა რეიტინგი და რეიტინგს სუნი არ უდის. ამ შემთხვევაში ჩვენ საქმე გვაქვს არხთან, რომელიც იბრძვის საქართველოს გადარჩენისთვის, ჭალებში და საქართველოს დემოკრატიული განვითარებისთვის და მოდი ახლა ვთქვათ, რეგულაცია რო შემოვიდეს, უშველის აი ასეთ ადამიანებს, რაღაცას ყოველთვის გამონახავენ. ერთადერთი თემა არის მე მგონია რომ მაინც უშველის, იმიტომ რომ ზოგადად ნახე ეს არის ემოციური манипуляციის ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი მექანიზმი მედია საშუალება. შეიძლება თვითონ ამ არხს არ უშველოს, მაგრამ საზოგადოებას მოეშვება რაღაც საკითხებში. მიხვდი? ანუ საზოგადოება იგრძნობს გარკვეული ტიპის შეიძლება ცინიკურად რა დათვალოს, იცი? მე engagement-ის გაზდა დამიждდებოდა $20,000 ჯარიმას გადავიხდი 10,000 დაუშვა და მიიღეს და დათვლის ეგრე კი ბატონო აი ესე დათვლის მაგრამ ბევრს ვეღარ გააკეთებს თქო ანუ გინდა არ ვიცი ხო და ნუ ანუ ერთი ამბავი ეგ არის მართლა თავიანთ ლოგორო დაადგეს სიკვდილის ექსკლუზივს მეორე არის სტიქიური უბედურების შედეგად გარდაცვლილები ხო რომელიც გინდა არ გინდა გახსენდება, იმიტომ რომ ზუსტად იგივე მოცემულობა გაჩნდა ისევ ამ ოპოზიციურ მედიაში, როგორც იყო შოუის ტრაგედიის პერიოდში, რომ ისევ და გახსოვთ ძალიან კარგად, და ნუ შენთვის ეგ როგორც შენი მშობლიური მხარისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და განსაცდელი მოცემულობა იყო. რომ რეალურად მაშინ დაიწყო ოპოზიციამ თავიანთი წინა საარჩევნო მზადება და ამორჩეულთან დიალოგი. აქციეს თავიდან ბოლომდე ის ტრაგედია თავიანთ პიარ კამპანიად და იქიდან გამომდინარე რომ ოპოზიცია პიარ კამპანიას პოზიტივზე ვერასოდეს ვერ აგებს, ყოველთვის ნეგატივზე უწევს ამის გაკეთება. და ზუსტად რაც ხდებოდა მაშინ შოუის ტრაგედიის დროს მედიაში დაიწყო იგივეს ფორმირება დღეს ანალოგიურ ტრაგედიის შემთხვევაში ხო რომ მიუხედავად იმისა რომ მე დღეს უყურებდი პარლამენტში ირაკლი ყობახიძესთან ოპოზიციის გამოსვლას და სანამ მანდ გადავალთ იცი კიდე რა მინდა ვთქვა შეგვიძლია რაღაცა ქრონოლოგიურადაც გავშალოთ ეს საკითხი
ჯერ კიდე რუსთავი 2-ზე ყოფნის პერიოდიდან ჯერ კი არა მე ვამბობ ამ მენეჯმენტს ანუ ნაცების მენეჯმენტს ოღონდ არც ადრე აკლდა რა ეხა ვამბობ გვარამიას პერიოდს რა როცა მთავარ არხად გადაკეთდნენ ესე იგი მისი ვთქვათ ინტელექტუალური წინაპარი არის რუსთავი 2 რა ბოლო მენეჯმენტი რუსთავი 2-ის ბოლო მენეჯმენტი სადაც მე მახსოვს ჩატაევზე რო კეთდებოდა სპეცოპერაცია ბერგაბრიელსაუს ქუჩაზე ანუ ტერორისტების ესე იგი სნაიპერების ადგილებში ხო ტერორისტების განეიტრალება რო ხდებოდა ესენი არ ჩვეულებრივად ინფორმაციას აწვდიდნენ ტერორისტებს მე მახსოვს ბადრე ესებუას ამბავი რო იყო და ძეულები სადაც იყვნენ იქაც ანუ ეს ნოდარ მელაძე აკეთებდა ამას ანუ ეს იყო ყოველად არ ვიცი ან დივერსია სპეციალური ან არ ვიცი ბოდიში მთავარ მარხმა შეიტანა ცვლილება იმ ვიდეოში რომელიც თავიანთი ლოგოს ემბლემებით ჰქონდათ აჭრელებული და ექსკლუზივი ეწერა. აი თქვენი აზრით რაც წაშალეს ექსკლუზივი აზრით? არა, ექსკლუზივი წაშალა. ექსკლუზივი წაშალეს და დააწერეს რომ კადრები შემთხვევის ადგილიდან. ანუ ექსკლუზივი კადრები შემთხვევის ადგილიდან მოსულა. ექსკლუზივი მხოლოდ რამოდენიმე საათის შემდეგ გამოუცხადეს სამძიმარი. ეხლა ირაკლის ხო და ან მაღაზია მის აქედან გადავალ და გააგზელეთ მე თქვენ რომ ძალიან უცნაურად 7 და თითქოს გაწონასწორებული იყო მთელი ოპოზიციური ფლანგი. პირველი საპარლამენტო მოსმენა იყო მე რაც მინახავს, სადაც ყვირილი არ ფიქსირდებოდა და მშვიდად ლაპარაკობდნენ, მაგრამ ნუ მაინც ანუ ხატია დეკანოიზის გამოსვლა მახსოვს განსაკუთრებით, რომელსაც აგრეთვე ეს თემა წამოჭრა. ისევ თავიანთი ამ პოპულისტური ზედმეტად მავნებლური პოპულისტური მიზნებისთვის, რომ რაჭის ტრაგედია გაიხსენა და დღევანდელ ტრაგედიას ეცადა რომ მართველი გუნდისთვის და მართველი გუნდის ბრალეულობად გაესაღებინა. უბრალოდ ანუ მართლა უცნაური რაც იყო რომ რამდენიმე საათი უყურებდი მე ამ საპარლამენტო მოსმენას ესეთი შეშინებული ოპოზიცია რომელიც იმასაც ვეღარ ბედავდა რომ ან ხმა ეწია ან რაღაცა პროვოკაციულად შეურაცხყოფელი წინადადებები წარმოეთქვა მე ალბათ არასოდეს არ მინახავს და ამის ერთადერთი მიზეზი რაც შეიძლება რომ დავასრულოთ არის პირველ რიგში ბიძინა ივანიშვილის პოლიტიკაში მობრუნება და ირაკლი კობახიძის პრემიერ-მინისტრის კანდიდატურა ანუ ალბათ საქართველოს თანამედროვე პოლიტიკაში ორი ყველაზე დიდი პოლიტიკური ფიგურა რომელიც ოფიციალურად არის ახლა უკვე პოლიტიკაში და მართლა ისეთი ბევრ რაღაცაზე გვითქვია ხო ჩვენ რომ აი ილუსტრაციული მდგომარეობა არის ოპოზიციის რა მაგრამ აი მართლა დღეს რომ გადახედო უბრალოდ რომ გადაახვიო და დღეს მარტო ოპოზიცია იყო მარტო ოპოზიცია სვავდა კითხვებს რა მართლა რომ გადაახვიო და სათითაოდ რომ შეაჩერო აი წუთი 20 წამი რომ უყურო თითოეული ოპოზიციონერის გამოსვლას ანუ იმდენად უკან დახეული, იმდენად ჟარგონს ვიხმართ, დაიზმენებული. მე მართლა არ მინახავს ასეთი ოპოზიცია, მიუხედავად იმისა, რომ 2012 და რატო ხდება იცი ესე? მე ორი ფაქტორი გამოყვა. გუბასანიკიძის აზრით. გავუშვით მესამე სინქრონი გუბასანიკიძის. მოსაზრებას საქართველოში ერთადერთი ადამიანი პერსონა, ვისაც მხარე ამორჩეველი ყავს, ეს არის მიხეილ სააკაშვილი. ბიძინას ამორჩეველი არის იმიტომ, ბიძინას ამორჩეველი რომ მიშას ეშინიათ. ეს მეტი სხვა არგუმენტაცია რაღაც დიდი. ესე იგი, ესედი რას ამბობს რომ რაოდენობით უფრო მეტი ქართველი ემხრობა ქართულ ოცნებას, თუნდაც ასე რომ იყოს, იმიტომ რომ ამის ფალავნის ეშინიათ. ანუ შენ ხვდები ახლა როგორი ოქსიმორონი რაღაცა თქვა, ანუ უნდა შეაქოს მიშა და ამბობს რომ ისეთი საძულველია, ისეთი საშიშია. რომ გაცილებით მე ამომრჩევს ურჩევნია ოცნება, ვიდრე მიშას ფილოსოფიურ ენაზე რო განმარტოთ, გუბაზი ბედავს იმის თემას, მაგრამ გუბაზი ძალიან ბევრ ამას ბედავს და ამას რატო არ გაბედავს? თავის ინდის საბიჯებს ყოველ მეორე დღეს და ან ყოველ დღე რატო არა? გუბაზი ბედავს ამას, რომ ქართული ოცნება არის დამოუკიდებლად არ არსებობს, ის არის ეკო. ესე იგი, ნაციონალური მოძრაობის ეკოა შესაბამისად. ხო. მე მგონია, რომ ეს სიძულვილის ფაქტორი ყოველთვის მნიშვნელობს ხოლმე პოლიტიკაში, მაგრამ
ოცნებას რო არ ქონოდა ის მთელი რიგი პოზიტიური დღის წესრიგები, რომელმაც არ ვიცი, პირველი პოლიტიკური ძალა არის დამოუკიდებელი საქართველოს ისტორიაში, როდესაც 10 წელზე მეტი ომი არ გქონია. ოღონდ ომი არ გქონია სოციალურად ორიენტირებული. არა, ომი არ გქონია, ოღონდ იმ პირობებში, როცა მთელი მსოფლიო და მთელი ჩვენი სამეზობლო ომობს და ჩართულია ომში. ამას დამატებული ეკონომიკური განვითარება გვაქვს, რაღაცა საოცარი. სოციალურად ორიენტირებული სახელმწიფოს იდეა გვაქვს, თქვათ, შეიძლება სკანდინავიის მოდელს არ ვახორციელებთ, მაგრამ გვაქვს საყოველთაო ჯანდაცვა და გვაქვს სოციალურად ორიენტირებული პაკეტები. არ ვიცი, ყველა მიმართულებით არის ფაქტობრივად განვითარება და რაც ყველაზე მნიშვნელოვანი დასავლეთს ველაპარაკებით არა ენის მოჩლექვით, არამედ და ასკინკილით ველაპარაკებით დასტოინად და პლუს გვიღებს ის ყველაფერზე. უკვე ამაზე არ არის დავა. ქართულ ოპოზიციას ახასიათებს ინფანტილიზმი ყველაფერთან ერთად. ანუ მათ აქვთ რაღაცა ამოჩემებული იდეა, რომ რუსს უძახით. ამასობაში შეიძლება რაღაც რაოდენობა ხალხში, მასის რაღაც რაოდენობაში რუსის ძახილი ადრე ეფექტური იყო, მაგრამ ეს იდეა გახდა იდეა ფიქსად. უნდა მივხვდარიყო, რომ სტატუსის მიღების შემდეგ რუსის ძახილი არ არის აი მაგაზე მინდა ერთი კომენტარის გაკეთება. ჩვენ არ არის ეფექტური. შესაბამისად, როდესაც მიდის დავა პოლიტიკაზე და პოლიტიკებზე კი არ მიდის დავა. ან ეს ბიუჯეტში რატო გიწერიათ ეს ციფრი და ეს ციფრი რატო არ გიწერიათ. ან ხო გააკეთა ცელი მოხსენება და ვიცი ეს ძირითადი პოინტები ირაკლის, ხო? რა პროგრამით წარსდგა იქ მშენებლობაზე იყო, სოციალურად ორიენტირებაზე იყო ყველაფერი. ესეც არ გააკრიტიკეს, ხვდები? არამედ როგორ გითხრა, აი ამოჩემებული რაც აქვს, ამოჩემებული, აი მართლა, აი უბრალოდ, აი რუსის ძახილი, არაფერი არ შეარგო რუსის ძახილს. აი ისეთ რაღაცებს და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რაც ყველაზე ის არის, ისინი ეძებენ რაღაცა შეთქმულების თეორიებს, ისინი ეძებენ რაღაცა იმას რა ქვია, რომ ბიძინა ივანიშვილსა და მართლ გუნჩორის დაპირისპირების ნიშნებს, რომელიც არ არსებობს. ანუ უნდათ ისეთი ნელოთახში შავი კარტის დაჭერა, როცა ის იქ არ არის. კი ბატონო და აი კიდე მიშას ფაქტორზე ერთი რაღაცის თქმა მინდა რა. სააკაშვილის რა რომ შეხედეთ ჩვენ ახლა აქ სამივე ერთმანეთზე კარგად ვიცით რომ იქ იმ პერიოდში პიარის დიქტატურა არსებობდა. პიარის დიქტატურა ნიშნავს იმას რომ როცა არის ერთი ასაღებ 100-ად. ქართული ოცნების პირობებში კიდე პირიქით არის რომ რეალობას განახებენ ზუსტად რა და ძალიან ბევრი ქართული ოცნების თქვათ ის რა ქვია მომხრე ამბობდა რომ ცოტა ის აი გზები რომ ორჯერ მეტია დაგებული ხო და აი ამ პიარის დიქტატურაში რაც მიშასთან არსებობდა რო გავიხსენოთ თავარი პოინტები რა იყო რაზეც მიშა იდგა გზები შუქი მოვიდა და დასავლეთი ხო დასავლეთში ჩვენ მივიღეთ კანდიდატის სტატუსი. ვიზა ლიბერალიზაცია ასოცირების ხელშეკრულება. ანუ ნახე მეგეუნები ფაქტებს. მიშას დროს ხო არაფერი არ მიგვიღია მსგავსი. ანუ მიშას რო ესენი მიეღო, ჩათვალე ეს ეყოფოდა 100 წელის ალაპარაკო. აბა, შეგაწყვეტილებ. დაიგო ორჯერ მეტი. რამდენჯერ გახსნიდა? 3ჯერ. არა. გერგეთის გზას. 11 კილომეტრია თუ 12. თითო კილომეტრს გახსნიდა თითოჯერ. კი. ანუ 3ჯერ არა, რამდენი კილომეტრის დაიგო, იმდენჯერ გახსნით. გერგეთზე რო გზა დაიგო, იქ ავიდო და დელიკატი ჩამოვიდო და ავიდო და ველოსიპედით. ყოველდღე იქნებოდა გვირაბში, რომელიც ახლა ფანტასტიკური გვირაბით კეთდება ქვეშეთი კოლა. კი ბატონო. ყოველდღე იქნებოდა გვირაბში, თავის გვირაბში ჩაატარებდა მთავრობის ტომას. კი. გვირაბში. აი მანქანა რო გვირაბს ხრის. მართლა ეგრე იქნება. და კიდევ ერთიც მინდა გითხო უბრალოდ. რუსები რო შემოდიან ახლა, აღარ შემოდიან, მაგრამ რუსი ტურისტები. გაიმეორებდა თუ არა თავის ფინს. იმ გემს ახლა კვერცხები რო ესოლეს. მარიაკის ფორმით თვითონ დახვდებოდა. ანუ 100% იმიტომ რომ ეს ფულია. მარიაკით რა. თან მაგას ხო ყავდა ორი ფლანგი. ინტელექტუალურ ფლანგზე ვამბობ, თორე ისე ბევრი ყავდა და მეგის გარდავამიდა უღაცება. ინტელექტუალურ მეგის გარდავაყავდა. ხო, ძირითადად საველე სამუშაოებზე. მე ვამბობ ინტელექტუალური ფლანგი ყავდა ერთი ესე იგი ცენტრისტი მემარჯვენეები, რომლებიც
რაღაცას იტყოდნენ, რომ აი რაღაცა ნოდია და ეგეთი კალიბრი და აქ ეთყავდა ლიბერტარიანელები. ლიბერტარიანებს გააправებინებდა მან, რომ ფული შემოწა, ქსენოფობია არ, რუსი ფული, მთავარი ფულია რა. ხო, თუ რამე დაჭირდებოდა ამ ცენტრისტებს ათქმევინა. მოკლედ, ყველაფერს ისე დაალაგებდა. ნუ რა და იქნებოდა ამაზე ძენი. საშილად, იმიტომ სანამ მიშაზე ვსაუბრობთ, თქვენ თუ ნახეთ ეკონომისტის შეკვეთილი სტატია სააკაშვილზე. მან მარტო სააკაშვილზე მარტო სააკაშვილზე არ არის, მაგრამ თავი აქცენტი არის სააკაშვილი რამდენად კარგი კაცია, იმიტომ რომ ეხლა მაგ გახსნილი, იმიტომ რომ გახსნილი იმიტომ აქვს რომ რაღაცა კონკრეტული პირველი ერთი აბზაცი თვე რომ ცალსახარი ავტორის როგორი პოზიცია იცნობს ძალიან დიდი ხანი და ბევრჯერ დაუწერია მას მეგობრობს კაცს. იმიტომ რომ უყურე ჯერ სათავეში როგორ მიშა არ მოხსენებო როგორც prisoner, პატიმარი. არა მსჯავრდებული, არა დამნაშავე, არა დაჟე ეჭვმიტანილი და დანაშაულში პატიმარი. არა ეჭვმიტანილი არ არის. ხო, არა. ხო და არ დაწერდა ეჭვმიტანილს. თუ პატიმარი ხო დაწერა მარტო მხოლოდ პატიმარი. ეჭვმიტანილი მიგიქნებოდა. ეხა უყურე. უკვე ან პირველივე წინადადება რომ აი ცოტა იუმორისტული რაღაც შემოიტანს და მიშასით some may say he arrived in container filled with tubs of cottage cheese, others say it was sour cream. ზოგი ამბობს რომ ის ქვეყანაში დაბრუნდა არაჟნის კონტეინერით, ზოგი ამბობს რომ ხაჭოთი. არა არაჟანი former president of Georgia, საქართველოს ყოფილი პრეზიდენტი მიხეილ სააკაშვილი, ყველასთვის ცნობილი როგორც მიშა. კონტრაბანდულად თავს აპარებს საკუთარ სამშობლოში ოდესიდან 8 წლიანი exile არის გადასახლება. გადასახლების ჩვენ გადავასახლეთ. მიშა არის გადასახლებული ტიპი, რომელსაც სხვა გზა აღარ ქონდა. რა თქმა უნდა, გარდა იმისა, რომ თავი შემოეპარება. მიატოვა მაგაზე არ არის ბაზარი. გასაკვირველი, ანუ არც მოქალაქე, არც ის რომ ეს უკვე სხვა ქვეყნის მოქალაქე იპარება შენ ქვეყანაში და ეს დანაშაულია და ამაზეც რომ მას და მაგ სტატიაში იმას ახსნა არისო, კაცო მე სულ ეგ კითხვა მაწუხებს. რამდენი ერთეული არაჟანი თუ ხაჭო გაფუჭდა, იმიტომ რომ ხო ჩართული არ იქნებოდა ეგ კონტეინერი. არა, მაგას კაბინა ქონდა ცალკე. ხო და მაგას იცი? ფეჩი ქონდა იქ. არა, ერთად გაკეთებული ქონდა ფეჩი. ხო, კაი. მაგრამ ხო და ეხლა რეალურად გეკითხები, ერთი კონტეინერი არაჟნები რამდენია, რა ვიცი მე. გადაიხადა მაგის. გადაიხადა, ხო. არაჟანი ეხლა არ იქნებოდა დიდი პრობლემა. მან სხვა რაღაც არის. მან მეგობრებო, თავარი არის ალბათ ითარგმნება ეს სტატია. ვინ არის ერთ-ერთი თავარი რესპონდენტი? ეს არის ოჯახის შეურაცხყოფა, ეს არის წმინდა გზნობების შეურაცხყოფა ამ ვაშბატონს მინდა უთხრა ჟურნალისტს. ბატონი ჩალაძე მოხსენებულია როგორც ადვოკატი. და მიშა მოხსენებული როგორც ჩალაძის კლიენტი. ხო. და არა გერი. სხვათა შორის ჩალაძის კლიენტი გარკვეულწილად არის. გერი. კლიენტი არ არის, გერი კი. მოკლედ, მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის არა მარტო fake ინფორმაცია, არამედ და ბოდიში შეურაცხყოფა. ის რაც ქონდა საიტი გახსნილი, ის ეკონომისტზე ფასიანი არის. ხო. რა ეკონომისტ არ ვიწერ, არ ვიხდი ფულს ეკონომისტში რა და თარგმანის ის მაქვს რა. თარგმანიც არის, ხო. ხო, მიშა როგორ არის, იცი დახასიათებული ავტორის მიერ ამ სტატიაში? კადრებში სააკაშვილის ნაცნობი ფიგურა ჩანს და ნაცნობი ფიგურა სააკაშვილი, აი რა შეიძლება თქვან სააკაშვილის ნაცნობი ფიგურა ჩანს და აი როგორია მიშა? აი რა შეგიძლია გაგახსენდეს, ხო? აი დიდია. მტკიცე, დაუღალავი, ფართოდ იღიმება. საკუთარის თავის ყურადღების ცენტრში აღმოჩენა მოწოს. ნუ ეს სწორია, მაგრამ აი მტკიცე, მიშა, მტკიცე. ყველაფერი არის გარდა მტკიცე. მე მგონი დრეკადია. მტკიცე, მაგის სიმტკიცე ბევრად და ეს დააპატიმრდა მალევე შიმშილობა გამოაცხადა 55 წლის განმავლობაში იშიმშილა. ანუ ესეც არის მოწოდებული როგორც ფაქტი. არა ის რომ მან განაცხადა ესე კი არ წერია. წერია რომ 55 დღე იშიმშილა. და ანუ აქ მე ის კი არ მოდის რომ როგორ შეძლო ეს 55 დღე. ეს ხო რაღაცა სოფლიო სასწაული არის და მოდი რაღაცით დაინტერესდეს სოფლიო ჯანდაცვა გამოიკვლევს მისი ორგანიზმი. არა, აი პროსტ ფაქტად გეუბნებიან რომ 55 დღის განმავლობაში იშიმშილა. და ეს უნდა მიიღო on face value უნდა მიიღო, რომ გითხრეს 55 დღე მშილა. ოღონდ ფაქტებს ჭამდა. არა, ხო და ეგ არა, ანუ ეს ჩვეულებრივ ხო არაფერი არ არის. პროტეინ შეიკებს და იმას რა ქვია მარტივ
ნახშირწყლებს მარტივ ცილებს, რაც ორგანიზმმა უფრო მარტივად უნდა გადააჭროს. სპორტსმენები რასაც ჩვენ ალბათ. უნდა დაველოდოთ მეგობრებო ფარას. ნებისმიერ ნუტრიციოლოგს რო კითხო, გეტყვის რომ ეგ არის ჩვეულებრივი ჭამა. ჩვენ უნდა დაველოდოთ ფარას ამერიკულ რუსულ კანონს. სულ მცირე ხანში რამდენია გადახდილი ამ სტადიაში ფარათი გავიგებთ. მარტივად კაცო არ უნდა ბევრი ლაპარაკი ამას რა. აჰა. ჩვენ გვაქვს ისეთი კარგი რუსული კანონი, რომელიც ამერიკაში 30-იანი წლებიდან. და რომელსაც ახლა ევროკავშირი რიგ ქვეყნებს როგორც ჩვენთან რა თქმა უნდა ეს არ შეიძლება, იმიტომ რომ არა, შეიძლება ძალიან მალე ჩვენ უბრალოდ მოგვიწიოს ამ კანონის მიღება ევროკავშირის მოთხოვნა. კალებში ხო. არა, ევროკავშირის მოთხოვნა. მაგრამ მაინც არ შეიძლება. სანამ არ იტყვის აი ეს NGO სექტორი რომ კი შეიძლებაო, მანამდე არ შეიძლება. ხო და მაგას მე მოითხოვ, NGO სექტორის მოთხოვნითაც იქნება თქვა. ანუ რომ მივალ და რო ვეთქვით, ადრე რატო არ შეიძლება და ეხლა რატო შეიძლება, რას გვიპასუხებთ, თუმცა რა მნიშვნელობა აქვს გვიპასუხებთ. ჩვენ ეტაპზე ვართ, რომ აღარ აქვს მნიშვნელობა. სა ბაბუაძისა და ბექალილუაშვილის კამათი არის ყოველთვის საინტერესო. ბიჭო, ეს გაუშვოთ მანამდე რაც გვაქვს. არა, დებილობას იძახის რა და ძალიან მაგარამეს იძახის. აქ გაუშვათ, კი ბატონო, მანამდე გაუშვათ, მარტო შედევრია, ანუ სა ბაბუაძე გაუშვათ. ხომ თანხდებით რომ კოალიციური მართლობა შეიძლება არავის არ გვინდა, მაგრამ ხომ თანხდებით იმაზე რომ ეს გარდაუვალი კი, მაგრამ აღარ შეიძლება მე როგორც პოლიტიკურ პარტიას არ მინდა, მე მირჩევნია რომ მე ვიყო ხელისუფლებაში, ლელო იყოს ხელისუფლებაში და ლელომ განახორციელოს ის რაც აქვს ჩაფიქრებული, მაგრამ ეს ხო სამწუხაროდ ვერ მოხდება. სამწუხაროდ ვერ მოხდება მე არის ის თქვა მინდა, იცი? ლელოს ნებისმიერი პატარა აი აქსიომაა და პოლიტიკურ ამბიციებს როცა გამოხატავდა პოლიტიკურ სუბიექტად ფიქსირდები, იქნება ეს ნინო ბურჯანაძე, ვაშაძე თუ ოგბონუჯუ. უნდა მოვიგოთ უნდა თქვა. ანუ ამბობს ოგბონუჯუს ის ამოვიღეთ ეხლა და მართლა ამბობს რომ კონკურენტი არ მყავსო. ვაშაძე რომელმაც უფრო ცოტა ხმა, აბა ვიგებ და კაცი იმდენად ის არის, რა ქვია, ავალია ან რა ვიცი მე მგონი ამ შემთხვევაში აცა შანსი ხო არ ავალი არა დაურწმუნებელი არის საკუთარ თავში, ლიდერში და პარტიაში. არა გეტყვით, სხვანაირად გეტყვით, აი მაგარად გეტყვით და მიდი. უტიფრობა აკლია. აი ეგ არის, ხო? ეგ არის თავარი, ხო? კი. მაგას აკლია უტიფრობა. ანუ უყურე როგორ არის, არ გამოდგება უკვე. ნაგლი არ არის. ალალია. ალალი არა. ალალი არ არის, ალალი დადებითი კონოტაცია. არა, ეს რაც ამბობს, რას ვერ ამბობს, რაზეც მიწა გაუსკდება, იმას ვერ აკეთებს. აკლია უტიფრობა. აბა ეხა ეს რო საქმეში ყავდეთ, ოპოზიციას მეგის გარდავასავით, იტყვის, მეგის გარდავა რომ ამბობს, რომ ადამიანის უფლებები ირღვევა ამ ქვეყანაში, მაგას გაბედა, მაგას ხო შესრულება უნდა. არა, გუბასალიკიძე რო იძახის, რომ თორე დაგვრჩა და აი გუბასალიკიძის უბაზი რო იძახს, რაჭას ხელი მიათედი. ანუ უტიფარი არა და ეხა კამათი ჩართეთ ბუალდის და ლიგაში. ლელოს ისე მაგრა აფარჩაკებენ სხვათა შორის და რატო ვერ გავა? წინას აარჩევნოთ და კიდე უფრო არ მოიმატოს მაგარ. მათემატიკაში ამეცადინე გიორგი გახარია და იცით რა შეიმეცადინე ვის რამდენი ჩამოურიგეთ აი 25 ოჯახზე რო ლაპარაკობთ აი ეგ დაითვალეთ თქვენ ეკონომიკის მინისტრობიდან მოყოლებული გაგრძელებული შინაგან საქმეთა მინისტრობით და რამეზე როცა ილაპარაკებთ ქვეყნიდან ინვესტიციების თავარი გამცემები ხარ და თავრობის ადმინისტრაციაში რო ლაპარაკობთ რაღაცა არ მახსოვს სანამ ანაკლის სპორტის დამძინავები ხარ და ეგ მათემატიკა და უკუდამალობანა ითამაშე ჩერნი პარტიაში არ გამოგიოს გადაფარვა შევარჯიშოები მოაწყეთ თქვენთან პარტიაში შინაარსი დიდი მადლობა შინაარსი ვილაპარაკობთ ეგ არის სპეკულაცია ლაპარაკობ ნულოვანი შინაარსი გაგაჩნდა თქვენი პოლიტიკური შინაარსი იცი რა არის 2019-21 წლებში როგორიც იყო საქართველოს აი ეგრე თქვენი დაპირება და სუდი იყო რომელი იმიტომ რომ ბიჭო ეხა ნახე რა უპასუხან ეგ საბაბუაძე ოდნავს ჰაბიტუსით იცი თუ ის გავს აბა ის გავს ნიკა მაჭუტაძეს არა კი ჰაბიტუსით აი თვალებით და კი მოაკე გვაიბი თუმცა ლექსიკა და პრონონსი მას უკეთესია ის პათეტიკურია ეხა მინდა ერთი რიტორიკული შეკითხვა დაგისვათ გახარია იყო თითქმის ყველა მართლ თანამდებობაზე გაიგე და რა პრობლემებსაც ედავებიან ხო ოცნებას იგივენაირად შეიძლება შეედავო გახარეს და რატო ინდობენ ვინ არ არის ეს კრიტიკა რა ხომ ხა საბაბუაზე თუ გააკრიტიკოს საბაბუაზე არა მედიიდან არ არის კრიტიკა მედიიდან თავარი ეგა ხო და ნუ ნაც მედიიდან არ არის ეგ ნაცებიდანაც ეს არის აი როგორი კრიტიკა ისი რომ ჩვენ უნდა წარმოვაჩინოთ რომ იგივე არ ვართ
და აბა სხვა რა უთხრათ. გვიწევს რომ აი მარტო ამითი შემოვიფარგლოთ რა და საბოლოოდ ესენი დადიან მართლა იმას რომ ვიღაც დებილნაც შეეშლება არითმეტიკა მაგაში გამოიჭერენ და ესენ ქულებს დაიწერენ და რო რაღაცა მერე და კულუარულ საუბრებში იტყვიან რომ ძმაო ისე დებილობა თქვი ხა მაგაზე რომ არ დამერტყა შენთვის მაინც სხვა დაგარტყავდე და რა მნიშვნელობა აქვს ანუ აი ეგეთ იდიოტურ რაღაცაზე არიან ტიპები ერთმანეთში მორიგებულები და მაგაზე რაღაცებზე გამახსენდა რეალურად ეს ბალიშები ჩხუბი რა აი გოგოები რომ ბალიშები ჩხუბობენ ეგ ძალიან საინტერესო თემაა განსხვავებით დასასრულს მოკლედ მასტერს ქონდა კოლაბორაცია მოდი მოვყვები მოყევი მასტერმა დასემპლა ნებართვით რა თქმა უნდა კეთი მელუას ძველი სიმღერა გააკეთა თავისი ტრეკი რომელიც საბოლოოდ იყო მასტერი როგორც ყოველ ნებისმიერ კოლაბორაცია ფიჩერინგ ხო კეთი მელუა რომელიც უკვე რამდენიმე თვე არის დევს კაცო კლიპი აქვს ამას ოფიციალურად რამდენიმე თვე არის YouTube-ზე დევს ამის შემდეგ მასტერმა გააკეთა კიდევ ერთი ტრეკი რომელიც უკვე ეს არის რომანტიკული ეს კეთი მელუას ფიჩერინგი კეთი მელუასთან არის რომანტიკული ჰიპ-ჰოპ ბალადა და მაგის შემდეგ გააკეთა შეიძლება ითქვას diss ტრეკი ანუ აკრიტიკებს გამაკრიტიკებელი ტრეკი რომელიც არის თავიდან ბოლომდე მორგებული ქართულ ლიბერალურ NGO სექტორზე კი ბატონო და ნუ იქ ბევრ რაღაცას აკრიტიკებს რა რაც მომენტ მის დისკოგრაფიაში ყოველთვის მანამდეც გაუკრიტიკებს. პირველი არ არის. ხო, ან არც პირველი არის და დარწმუნებული არც უკანასკნელი არის. აკეთებს ამ კუთხით. იმიტომ რომ ამდენი ხანია ეს კაცი თავის აზრს ეგრეა ღია დაფიქსირებს და არც ეს უკანასკნელი და ვიცნობ მემას და დარწმუნებული რომ არც დაიხევს როგორი ბულინგის ხო, ბულინგის არ უნდა მოუწყონ მას. ამ სიმღერის შემდეგ, რომელიც მელუასთან დასამპლე ტრეკის მერე გამოვიდა, სადაც ის მაგალითად NGO სექტორს, ქართულ ლიბერალურ სექტორს და ზოგადადაც ამ უფლებადამცველებს ჩვენთან მომუშავე სექსუალურ უმცირესობაზე მომუშავე უფლებადამცველებს აკრიტიკებს. ამ ტრეკის შემდეგ კეთი მელუას ბრიტანული ლეიბლისთვის ამ ჩვენ უფლება NGO ლიბერალ უფლებადამცველებს მიუწერიათ აურაცხელი წერილი და მოგეხსენებათ ჩვენთან 200-ზე მეტი NGO-ა 200-ზე მეტი NGO-ა მიუწერიათ წერილი რომ რის შემდეგაც კეთი მელუა გახდა იძულებული რომ მასტერს მიეწერა რომ ნანი ბრეგვაძის თემაც ხო არ არის შუაში ნანი ბრეგვაძე უშუალოდ არ შუაში მაგრამ ნანი ბრეგვაძის ტრეკბოლზე უნდა ემღერა ხო ანუ ეგ აქ აგრეთვე გადისული თავის ტრეკში და ერთ-ერთი მიზეზი ეგეც იყო. როგორც ჰომოფობია. უყურე ხო, ანუ უყურე თემა რა არის. ეს არ ხდება გარედან. ეს ხდება შიგნიდან, დანოსების აურაცხელი დაწერის შემდეგ და უკვე გარედანაა რეაგირება. არ მისცემ სტატუსი. ხო, იგივეა, მაგრამ უყურე მან ყველაზე დიდი სიგიჟე რა არის. ჩვენ ვლაპარაკობთ ჰიპ-ჰოპზე. ჰიპ-ჰოპი, რომელიც 80-იანების ამერიკაში მასობრივ პოპულარობას იძენს კომპტონში, როდესაც პოლიციელების წინააღმდეგ ძალადობრივი ტექსტებით სიმღერას იწყებენ ზანგი რეპერები. და ეს დღეს არის ნორმალიზებული, ეს დღეს არის ხელოვნების თავისუფლების და დემოკრატიული ამერიკის ლამის ნიშანსვეტი. და ის ზუსტად ის NGO-ები და ზუსტად ის უფლებადამცველები, რომლებმაც ეს დანოსები დაწერეს, იდეაში მაგიღირებულებებს ყოველ შემთხვევაში თვითონ როგორც ამბობენ, უნდა სიტყვის თავისუფლებას და ეს ჩვენ არ დაგვაუწყოთ, ეს არის ჰიპ-ჰოპ ტრეკი, ანუ ეს არის არტის ნაწილი. და ჩვენ აგრეთვე არ უნდა დაგვაუწყოს, რომ ბოლო 8 თვე არის, 7 მინიმუმ, ჩვენთან აქტიურად არსებობს მარგინალური მოძრაობა, რომელიც ამბობს, რომ ხელოვნება თავისუფალი და დამოუკიდებელია. და ეს ზუსტად ამ სენტიმენტის მატარებელი ხალხია. ეს ზუსტად არის მაგ სენტიმენტის მატარებელი ხალხი, რომელიც ამბობს, რომ ხელოვნება თავისუფალი და დამოუკიდებელია, მაგრამ მასტერმა თავის ტრეკში თუ ლიბერალებზე კრიტიკული პასაჟები გაუშვა, ეს მაშინ ჩვენ უნდა დავარეპორტოთ და მივწეროთ ისეთ ორგანოებს, რომლებიც მის დაკენსელებას გამოიწვევენ საბოლოოდ. ეს არის ეგრეთ წოდებული დაკენსელების გაუქმების კულტურა, რომელიც არ არის ქართული, ეს მათ დასწავლი აქვს. მე მგონი даже სემინარებზე დადიოდნენ, როგორ უნდა გაეკეთებინათ, ეგრე გამიკვირდება. ხო, სემინარები, ხო. ეს არ არის ქართული, ეს არის ამერიკული მოვლენა. იქ ხდება ეს სამართლო. კენი ვესტის მაგალითი რო ავიღოთ,
უძლიერესი, უნიჭიერესი და უგენიოსესი რეპერი, რომელმაც გამოხატა თავისი აზრი და ოღონდ იქ მან სხვა რაღაცა მოხდა, იქ რეკლამის მიმცემებმა გაუწყვეტეს კონტრაქტი. ეგ გასაგები. ეხლა მე მაქვს ეგეთი შეკითხვა. როგორ უნდა ვიმოქმედოს ქართულმა საზოგადოებამ და დავუშვათ ხელოვანებმა, ვინც ან მუსიკოსებმა და ასე. მე მგონი ეს უნდა დაიკიდონ. იმიტომ რომ სხვა გზა არ არის. ანუ შენ თუ ერთხელ მაინც შანტაჟს დაყვები, ერთხელ მაინც. ანუ შენ თუ ერთხელ მაინც მოიხდი ბოდიშს, შენ თუ ერთხელ მაინც ეს აი როგორც შანტაჟისტი, ხო არის დამნაშავე შანტაჟისტი. შანტაჟისტს რა უნდა? უნდა შენი მორჩილების დანახვა. ეს აღზნებს. როგორც კი შენ ამას, როგორც კი შენ ბულიკს დაყვები, ეგრევე დაგერხება. ეგ ცალსახად უბრალოდ თემა არ მახსოვს, რა არის ძალიან დიდი ბოდიში თქვენ ალბათ უფრო გემახსოვრებათ და შეიძლება შემახსენოთ. თემა არ მახსოვს, მაგრამ მე მაგალითად მახსოვს, რომ ნიკოლოზ რაჭველის არაერთი საჯარო გამოსვლა ჩვენ განგვიხილავს ის, რომ რაღაც არარსებულ და აბსურდულ უსამართლობას ეხმიანებოდა და ამბობდა, რომ ამის წინააღმდეგ ხმალი უნდა ამოვიღოთ და ხმაც უნდა ავიმალოთ. არ ვიცი ნიკოლოზ რაჭველი ეგრეთ თulis თუ არა, მაგრამ მისი კოლეგა არის მასტერი. ორივე მუსიკალურ შემოქმედებით, მუსიკალურ შემოქმედებით სივრცეში მოღვაწეობენ ორივე. და ეს არის თან ისეთი შემთხვევა, როდესაც შენი შემოქმედების თავისუფლება გეზღუდება. ვინმე ნახეთ დღეს ერთი ამ სფეროს წარმომადგენელი, რომელმაც თქვა, რომ ეს როგორ შეიძლება? როგორ შეიძლება ადამიანს თავის ხელოვნებაში, თავის მოსაზრების გამო შენ უწყობდე გაუქმებას და ითხოვდე მის გაუქმებას. ერთი მაინც შეგხვდათ ვინმე მნიშვნელოვანი თუ უმნიშვნელო. მან საერთოდ არ არის კონსოლიდაცია. ერთი მაინც ახლა ეპიდაბილ ერთი კასტა არის ეგა, მოდი ეს არის. რაღაცა ნიშნით გამორჩეული კასტა. ლიბერალების თუ არ ვიცი რა ქვია ამას. ამ კასტას ხო ებრძვის ახლა თეატრს ებრძვის კულტურის სამინისტროში და ბრძოლა, იმიტომ რომ ამ ადამიანებს აქვთ მოდუსი ესეთი, რომ რაც ცუდია ქვეყნისთვის და ყველაფერზე ასიაკეთებენ და რაც არ ხდება ხელოვანთან დევნაო იძახიან და მოყავთ აბსურდული მაგალითები, ხო? და ამას ხდიან სიტყვის გამოხატვის თავისუფლების შეზღუდვით. ეს კასტა ხო ორმაგი, სამაგი და ოთხმაგი სტანდარტები. ჩვენ ხო ვიცით ეს რელიგიური კასტა. რელიგიური კასტა. ნატა ფერაძე ახლა სამების საკათედრო ტაძარში შედის და ხატს აღებავს ასხავს და მაგის 5 დღიან პატიმრობაზე 5 დღიან დღევანდელ ციხეში და დღევანდელ ციხეში აბეზეზე. დღევანდელთან ამ მნიშვნელოვანი და ხაზგასასმელი. პატიმრობაზე საუბრობენ, რომ ეს იყო ძალადობა და ადამიანის პირადი შეხედულების დაგმობა და მომავალი პრევენცია, რომ ვინმე თავისუფლად თავისი მოსაზრება არ გამოხატოს, მაგაზე მიდიოდა ლიბერალურ Facebook სივრცეებში მსჯელობა. და გმობა. კაცი ბიჭო, რომელმაც თავისი მოსაზრებები თავის შემოქმედებაში დააფიქსირა და დღეს უპირებენ ამას დაქენსელებას, ხმას არ იღებს არავინ, რომ აი ის მაინც თქვი ბიჭო, რომ ანუ ეს ტიპი ჩემთვის სრულიად მიუღებელია. მაგრამ იმღერა იმის გამო რომ გაუყურე. რითი იპრავებენ თავს ჩერგოსნაირი ლიბერალები რა, რომ მე არა, მე შეიძლება ლიბერალი რატო ვარ და კარგი რატო? მე შეიძლება შენ აზრს არ ვეთანხმებოდე, მაგრამ მე შენი აზრის დასაცავად გავწირავ ყველაფერს. და ბიჭო, კაცმა თავის შემოქმედებაში თავის მოსაზრებები გამოხატა და ამ დაქენსელებისთვის გადაწყვიტეს, რომ სწორი არის მაშინ ამის დაქენსელება. ხო, ნუ თავარი არის თვითონ მასტერი ისეთი ბიჭია, ყოჩარი და არა ეხლა რა შეიძლება ის ჩვენ დაცვა არ ჭირდება და არგუმენტის თქვი, რომ ვერც დააქენსელებენ, მაგრამ მე ყველაფერს ვიზავ, მე შეიძლება არ ვეთანხმებოდე შენ იდეებს და პოზიციებს, მაგრამ თავს შევაკლავ იმას, რომ შენ გამოხატო, ეგ რაღაცა ვოლტერიანული, ესე იგი ძველი ლიბერალიზმი დამთავრდა განსაკუთრებით მაშინ, როცა MeToo harassment-ის კამპანია დაიწყეს და მაშინ ჩვეულებრივად ეს cancel culture-ის პოლიტიკა, დაქენსელების პოლიტიკა გახდა უკვე აი ოფიციალური. რომ მხოლოდ, ანუ ნახე, ის კი არა რომ შემთხვევით შემოე cancel culture რადიკალობა. არა, ეს იყო დაგეგმილი. ჩვენ ნახე ლეგალისტურ ჩარჩოებით, ანუ სასამართლოს გზით ამას ვეღარ ვერევით. თუნდაც ძველ რაღაცა პრობლემებს და ასე შემდეგ. ამიტომ ჩვენ უნდა ვაქციოთ მარგინალებად ესენი. რა თქმა უნდა, ქართული ლიბერალური რედაქციაც აყვა ამ ტრენდს, ჩვენ უნდა ვიცოდეთ, რომ ესენი არის ჩვეულებრივი მტრები ამ შემთხვევაში, მათ აქვთ ბრძოლის ეს მეთოდი, ჩვენ აქედან ჩვენი მეთოდები, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ჰიპ-ჰოპზე დავამატებ შეიძლება, როგორც ვიცი ეს სფერო,
მინდა შენს და ჰიპ-ჰოპი არის მასკულინური ხელოვნება. მოდი ესე ვთქვა. ნუ ესე მოხდა. რა თქმა უნდა არიან რამდენი Lil Nas X-იც არ უნდა ჩაინერგოს აქ მაინც ეგრე. მაგარი რეპერები არიან, ქალი რეპერები, ძალიან მაგარი. ამერიკის შეერთებული შტატები არის ჰიპ-ჰოპის სამშობლო და ყველაზე მეტად იქ არის განვითარებული. მაგრამ ეგ ქალის მასკულინური კულტურიდან გამომდინარე. რა თქმა უნდა. ეს არის ნაწილი მცირედი რა. მთავარი ფუძემდებლები ვინც შემოიტანა Naughty by Nature და ასე შემდეგ, ვინც არიან, ხო? არიან კაცების ზანგი კაცები, რომლებიც შეიძლება ჩემთვის მიუღებლად ან ვიღაცისთვის მიუღებლად, მაგრამ ქადაგებენ დაუმორჩილებლობას, კანონისადმი დაუმორჩილებლობას, პოლიციის გინებას, გენგსტა განგსტერული საზოგადოებებია, თითქმის ყველა რეპერი არის ნაჯდომით. და მათ შორის ქალის ჩაგვრას. თუნდაც ნაჯდომი ციხეში. ეს არ არის მოსაწონი, მაგრამ აი ესეთი პოზიცია, მასკულინური პოზიცია შეიძლება სექსისტურიც კი. ყველა რეპერისთვის არის დამახასიათებელი. მე მაგალითად LGBT თემის წარმომადგენელი რეპერი კაცი არ მინახავს. არ ვიცი, არ გამიგია, მე ვადევნე თვალყურს ამას. არა, არიან უკვე, მაგრამ. ხო, მაგრამ მე არა, ცნობილები და ესეთ არა. არიან. Lil Nas X-ით ხო ახსენე ახლა. არის ხო? ხო, შეიძლება არის, არ ვიცი. ეს ახალია, ხო? როდინდელია, რომელი წელია? ეხლანდელი არ ხო, აი, რა კლიპით თუ იცი. არ ვიცი, კი ბატონო, ღმერთმა ხელი მოუმართოს, მაგრამ სტრიპტის რო ეცეკვება სატანას კლიპში. ხო, უკვე გასაგებია. რო აქ სახეზე. სუდა დატუებულია, დრედები. უკვე გასაგებია. ეგ უკვე გასაგებია, კარგი, ღმერთმა ხელი მოუმართოს, მაგრამ მოდუსი ხო არ შეცვლილა ხო ეგ არის. ამიტომ რაღაცა კაი. მე მგონი დავამთავროთ, მეგობრებო, დღეს კიდევ ერთხელ უცხადებთ სამძიმარს, მართლა ძიმე დღე იყო ჩვენთვისაც. იმიტომ რომ ყოველდღე მოდიოდა ინფორმაცია, რომ აღმოაჩინეს ახალი გარდაცვლილი, იქ ეს ტრაგედია და მე გავიგე რომ მიშო იყო იქ გარდაცვლილი და აი გული ჩამწნდა პირდაპირ. ყოველდღე უყურებდი 3-4 წლის განმავლობაში ბიჭს როგორ მუშაობდა და როგორ იჟებდა და ნუ ეს ძალიან ძიმე დღე იყო, ღმერთმა გვაშოროს ასეთი დღეები და აბა მშვიდობიანი დღე გაუთენდეს საქართველოს ხვალდაზე და ასე შემდეგ. ნახვამდის. ნახვამდის.